პარტია საქართველოსთვის ინიციატივით გორში ფეხბურთის კვირეული მიმდინარეობს, შეჯიბრებების სხვადასხვა ლოკაციებზე მიმდინარეობს. ტურნირში მონაწილეობას გორში მცხოვრები ახალგაზრდები იღებენ, გამარჯვებულები კი სამახსოვროდ მედლებს და თასს მიიღებენ. ახალგაზრდული კვირეულის ფარგლებში ყოფილი პრემიერის პარტიის ინიციატივით გორის მუნიციპალიტეტში სხვადასხვა სახის საგანმანათლებლო და სპორტული აქტივობები იმართება. კვირეული ხვალ ატენის ხეობაში დასუფთავების აქციით დასრულდება. საკმაოდ ბევრი გუნდი მონაწილეობდა, სადღაც 5-6 გუნდი, გამარჯვებული გუნდი ჩვენი ახალგაზრდული გუნდი გამოვლინდა და ძალიან მოხარული ვართ და კიდევ ბევრი მრავალი ესეთი სიახლე გვექნება ახალგაზრდებისთვის. 27 ივლისიდან ქალაქ გორში დაიწყო ახალგაზრდული კვირეული პარტია საქართველოსთვის ახალგაზრდული მიმართულების ორგანიზებით. დღესაც ზუსტად აი ამ კვირეულის ფარგლებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციის მიზნით ჩატარდა ფეხბურთის ჩემპიონატი. დღევანდელ თამაშში მონაწილეობა მიიღეს ქალაქ გორში მცხოვრებმა ახალგაზრდებმა.